ქართულ ამერიკულმა რეპროდუქციულმა კლინიკამ რეპროარტის ესტაფონის მუნიციპალიტეტში უფასო სამედიცინო აქცია მოაწყო. კლინიკის წამყვანმა სპეციალისტებმა უშვილო წყვილებს თანამედროვე აპარატურითა და უახლესი მეთოდების გამოყენებით სრულიად უსასყიდლოდ გამოკვლევები ჩაუტარეს. ქართულ-ამერიკული რეპროდუქციული კლინიკა რეპროარტი დღეს ატარებს საქველმოქმედო აქციას ესტაფონში უშვილო წყვილების დასახმარებლად. ნიუმედის ხელმძღვანელობა მოგცა იმის საშუალება, რომ აქ ჩაგვეტარებია დღეს ეს აქცია. როგორც მოგეხსენებათ, უშვილობის პრობლემა დღეს საკმაოდ აქტუალურია არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. ბოლონდროინდელი სტატისტიკური მონაცემებით უშვილო წყვილების რაოდენობამ საქართველოში საკმაოდ იმატა. ჩვენ მოგმართავენ პაციენტები სხვადასხვა რეგიონებიდან, რომელიც ითხოვენ, რომ მათთან იყოს ჩატარებული მსგავსი ტიპის აქციები და კლინიკა რეპროარტის ხელმძღვანელობამ ჩაატარა ესეთი აქციები, არა მარტო ზესტაფონში, გასულ წელს ჩავატარეთ აქცია ფოთში, ზუგდიდში, სვანეთში, სადაც მოგვართა საკმაოდ დიდმა რაოდენობა პაციენტებისმა და რაც იყო, მინდა თქვა, შედეგიანი. ჩვენ მომავალში გვგმავთ მსგავსი ტიპის აქციებს საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. ქართულ-ამერიკული რეპროდუქციული კლინიკა რეპროარტის რეპროდუქტოლოგმა, ენდოკრინოლოგმა, რადიოლოგმა და ლაბორანტმა თავიანთი უახლესი აპარატურით უშვილობის პრობლემების მქონე პაციენტების დიაგნოსტირებას ესტაფონში განახორციელეს. როგორც მედიკოსები აღნიშნავენ, უშვილო წყვილებისთვის მსგავსი ტიპის გამოკვლევები მრავალ მხრივ მნიშვნელოვანია. ჩვენ დღევანდელი აქცია დავგეგმეთ იმ ქალბატონებისთვის, დავამთხრივით გაზაფხულის ამ დღეებს, ვინც ქვეყნის დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესებაზე ფიქრობს და ზრუნავს. ვფიქრობთ, რომ აქცია ყოველთვის არის შედეგიანი და მიზანმიმართული, რადგანაც ბევრ ადამიანს აქვს ეს პრობლემა და გარკვეული ნაწილი მაინც ვერ ახერხებს ექიმთან დროულად მისვლას და გამოკვლევის ჩატარებას. აქცია ითვალისწინებს მამაკაცის გამოკვლევას მსოფლიოს თანამედროვე კლინიკებში დანერგილი უახლესი მეთოდებით. მამაკაცის ასაკისო უჯრედების გამოკვლევა მიმდინარეობს თანამედროვე კრიუგერის მოდიფიკაციით. როგორც ასეთი მოგეხსენებათ, რომ ჩვენი კლინიკა ამგვარ აქციებს უკვე დიდი ხანია რაც ატარებს და კონკრეტული პერიოდით ჩვენ ვცდილობთ, რომ საქართველოს მოსახლეობას, საქართველოს მთელი რეგიონების მასშტაბით მივაწოდოთ ესე ვთქვათ ეს სერვისი, რადგან ეს პრობლემა აქტუალურია ძალიან დღესდღეობით. ამიტომ ის ინფორმაცია, რაც აუცილებელია ამ შემთხვევაში, რომ პაციენტს წყვილს, უშვილო წყვილს ამ დიაგნოზით ჰქონდეთ, ვცდილობთ, რომ მივაწოდოთ, არ ჰქონდეთ ამასთან დაკავშირებით დისკომფორტი, იმიტომ რომ ყველავერ ახერხებს თბილისში თუ ქუთაისში და ბათუმში, ასე ვთქვათ, ცენტრალურ ქალაქებში ჩამოსვლას, იმისთვის, რომ მკურნალობა ჩაიტაროს, ზოგადად ინფორმაცია მიიღოს თავის პრობლემასთან დაკავშირებით. უფასო სამედიცინო აქციის ორგანიზებისთვის ესტაფონის მუნიციპალიტეტის მედიკოსები და პაციენტები კლინიკა რეპროარტის მიმართ მადლიერებას გამოხატავენ. მათი თქმით, უფასო გამოკვლევები მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანია, რადგან საშუალება ეძლევათ ზუსტი დიაგნოსტირება თავიანთ ქალაქში სრულიად უსასყიდლოდ ჩაიტარონ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ესტაფონის მოსახლეობისთვის ამ გამოკვლევის ჩატარება, ამ ღონისძიების ჩატარება. დიდ მადლობას უხდის ესტაფონის მოსახლეობის სახელით კლინიკა რეპროარტს და იმედია კმაყოფილი დარჩება ჩვენი მოსახლეობა. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას მოუხდი კლინიკა რეპროარტს, რადგან ჩამოვიდნენ ესტაფონში და პაციენტებს მიეცათ ამის საშუალება, რომ რაც თავარია უფასოდ გაიკეთებინათ ეს ანალიზები და კონსულტაცია ექიმთან. ასევე ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალაქიდან გავუსვლელად მომიწია ეკიმთან ვიზიტი. ქართულ-ამერიკული რეპროდუქციული კლინიკა რეპროარტი უფასო სამედიცინო გამოკვლევებს უშვილო წყვილებისთვის საქართველოს ყველა რეგიონში ახორციელებს. კლინიკაში აგრეთვე მედიკოსები ორსული ქალებისთვის კონსულტაციებს ატარებენ და სხვადასხვა გინეკოლოგიური პრობლემების მქონე პაციენტებს ემსახურებიან.